თორემ კანალიზაციის მილზე დაკვრაც ნიჭია. მოკლედ, სცენაზე გასასვლელად TSU არტი ემზადება, რომელიც ჟიურის ექსპერიმენტალურ მუსიკას შესთავაზებს. ჩვენ ვართ ჯგუფი TSU არტი, ერთმანეთს გავიცანით რამდენიმე წლის წინ. ეს ჯგუფი ჩამოვაყალიბეთ. ჩვენ უკრავთ ექსპერიმენტალურ მუსიკას. სალამი, გამარჯობათ, ახალგაზრდა ტამტამის ხელში, გამარჯობათ. ეს რა არის? ეს რა არის? ეს არის დიჯერიდუ. აქამდე არსად არ გამოსულ ვართ და გვინდა რომ ვცადოთ ნიჭიერში ბედი და ნიჭიერით წავიდეთ წინ. აბა ბიჭებო. გამარჯობათ. გამარჯობათ. გაგვეცანით თუ შეიძლება. მე ვარ ლაშა ლორთქიფანიძე, ეს კი ჯგუფი თესეუ არტია. ვხედავ ცოტა უცნაურ ინსტრუმენტებსაც, აბა მოგვიყევით რა არის ეს? აქ რა ინსტრუმენტებიც არის, ყველაფერი არის თითქმის ჩვენი გაკეთებული, ანუ დრამის, გიტარების გარდა 99% არის ჩვენი ხელით გაკეთებული. იგივე ეს ტრუბა, ასე ვთქვათ, მილი, ეს პატარა კანალიზაციის მილები გაქვთ გამოყენებული. კი, კანალიზაციის. არა, როგორც ხედავ, მთელი ელიავა გამოგიზიდიათ. ელიავასთან, კი. თხა გაუტყავებიათ და ის გადაუკრიათ. თხამტამია? თხამტამია. ერთი თხამტამი გვაქვს, ერთი კანალიზატორი გვაქვს. თქვენ სტუდენტები ხართ? კი, ჩვენ თესეუს ბაზაზე შეკრებილი სტუდენტები. ერთმანეთი როგორ გაიცანით? ელიავაზე. ყველა თავის ელიავაზე გავიცანით. აი იმ ასიანი მილებით რა უნდა გააკეთოთ, ეგ მაინტერესებს. აი ნახავთ რასაც გავაკეთებთ, შემოგდავასებთ. კიდე რა ინსტრუმენტი, სიფონები გააქვთ? აი გვექნება, მალე ჩამოგვივა, გვექნება, კი. სიფონები გააქვთ. პოლდიუმა? პოლდიუმა ცოტა ჭირს, ცოტა ჭირს. კარგი, დავიწყოთ, დავიწყოთ. ექსპერიმენტმა გამართლა! ბრავო! გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი მუსიკოსები ხართ, ძალიან კრეატიულები ხართ, ვაფასებ იმას, რომ თქვენი შრომა ჩადეთ ამაში. ახალი ინსტრუმენტების შექმნა ესე იოლი არ არის, რომ მიაღწიო ესეთ საინტერესო ხმას, ნამდვილად ძალიან დიდი შრომა არის საჭირო და ეს ნამდვილად ჩანს და არაჩვეულებრივად ჟღერს. აი ახალგაზრდობა, აი ამას ნიშნავს. კრეატივი. განსაკუთრებით აღფრთოვანებული ვარ ასიანი მილებით, ძალიან კარგად მუშაობს. თურქულია თუ ჩინურია, იმიტომ სხვადასხვა ჟღერადობა აქვს მაგას. ეს არის გერმანულები. გერმანული, ესე იგი კარგია. რას ელოდებით ახლა რა გინდათ? ბიჭებო, მე ვამბობ კის. რა თქმა უნდა კი. სამი კი გაქვთ და გელოდებით შემდეგ ტურში. მადლობა. კარგად გისურვებთ. არ გამიკვირდა, არ გამიკვირდა ამათი. მაგარია. ექსპერიმენტმა გაამართლა. თსუ არტმა ყველა მოხიბლა. ელიავაზე სრული მზადყოფნა იყოს ჩვენს ბიჭებს ახალი მუსიკალური ინსტრუმენტები სჭირდებათ. აი, ხედავ რას ნიშნავს თსუ. თსუ-ს ძალიან ბევრი ისა აქვს ბაზა შიგნით. მეც თსუ-დან მოვდივარ. ეხა მიიწერე. რა მივიწერე ადამიანებს ესე მაღლივი მაქვს დამთავრებული. თესო.